Ჩვენ გაუტეხელიერი ვართ, ასე ეხმაურება უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს ვოლოდიმირ ზელენსკი. ქვეყნის პრეზიდენტი უკრაინელებს სიმშვიდისკენ მოუწოდებს. ზელენსკი აცხადებს, რომ მსოფლიო ლიდერებთან ერთად ანტიპუტინურ მოძრაობას იწყებს. იგი საერთაშორისო საზოგადოებას მიმართავს, რომ რუსეთისა და პუტინის წინააღმდეგ ყველა სანქცია ამოქმედონ. Шановні громадяни України. Чему зурпасо українелебо? Чвен втулі періоді гвакс. Шевецдеби ყველა საჭირო და ამავდროულად სწორი ინფორმაცია ოპერატიულად მოგაწოდოთ. Ახლა ჩვენ თავს გვესხმიან როგორც ბომბებით, ასევე ფეიკ ნიუსებით. ამიტომაც საჭიროა ვიცოდეთ მხოლოდ გაფილტრული ინფორმაცია. დღეს რუსეთი შემოიჭრა უკრაინაში. პუტინ სურს დამოუკიდებელი, დემოკრატიული უკრაინის ჩამოშლა. Მას უნდა დაამხოს ჩემი სამშობლო. Მას უნდა დაამხოს ჩვენი უკრაინა. Მოუწოდებ უკრაინელებს და ყველა ჯარისკაცს. Ვიდგეთ მედგრად, ჩვენ გაუტეხელიერი ვართ. Მიმართავ ყველა უკრაინელს, რომელიც უკრაინის მიწაზეა. Არ მიეცეთ პანიკას. Მე ვესაუბრე ბაიდენს, შარლ მიშელს და სხვა ლიდერებს. Ჩვენ ვიწყებთ ანტიპუტინურ მოძრაობას. Მოუწოდებ მსოფლიოს ყველა ლიდერს. Აამოქმედონ ყველა სანქცია რუსეთის და პუტინის წინააღმდეგ. Დიდება უკრაინას.